Şu an bir video kamera şeklinde çekiyorum. Ben şu an
Çaşı takavemem de ocağı gadmoni bunu çarepa çatarız bavşi çay istes mankanaşı tauketes tsamali takaves livorveli çaudes paçkit kider har vitsi ram saxrobis tsamalia tres gamomitsadeben da gamomtiebeli alikat parasxelia eubneba bavs gagamtsarek çakdzirav bolomde çaksva çagaqroleps sagartvelos tsixeshi 18 წლის ბავშვი ჩვენი მთავრობა ამას რო უბიძნებს რომ კრიმინალურ ცხოვრებას გაერშვას ნახოთ და რა პასუხს მომცემ და ეს პირველი შემთხვევა არა ახლა მშობელის უბრალო ჯერ მრავალი ვარ კიდე და ამიტომ ჯვარზეში არის განუკითხრავება ავსეს დარბაზი ვის ვინ შეუშვეს ვინიცის ყველა არის ამის გამტანი ვინ ვის რას მიგდანს მშობლები და ჭირის უბრალო ყველა ქუჩაში ყველაზე უმცროსი 18 წლის ბავშვი ნამეტანი ბევრი რაღაცები ჩაუდეს იმის პიროვნება ჯერ არ ყავდა მოყვანილი ბოლოს იმას მოიყვანენ არ ვიცი რას უმტკიცებენ 18 წლის ბავშვი და ნახოთ და თუ ასეთი განუკითხრავობა კაი წაინჯხეში მაგრამ საქართველოსში თქვენი მასშტაბით ასე ვარ მაშინ ამას გვეუბნება ჩვენი მთავრობა დატოვეთ თქვენი ქვეყანა და გადაიჭერეთ სხვა ქვეყნებში